ესე იგი, მიხეილ ცაგარელი პროფესია მაგ ძალიან ბევრი. ინაგით რა, იმიტომ რომ მრავალფეროვანი ინტერესები მქონდა. ვარ სამედიცინო აკადემიის პროფესორი, ბიოქიმიკოსი, მეცნიერი. ამასთან ერთად სამი ფესტივალის ლაურეატი საესტრადო სიმღერის და მუსიკის თავის დროზე. ვარ ყოფილი სპორტსმენი, მორაგბე და წყალბურთელი, საქართველოს სპარტაკიადის ჩემპიონი. ვარ, როგორც ვიცით, ასტროლოგი და თან ჟურნალისტი ამასთან ერთად. ხო, ამიტომ ძალიან ბევრი ისეთ ინტერესთა სფეროები და ასე შემდგომ. და შესაბამისად, ნუ უფრო ალბათ მიცნობთ სატელევიზიო, რადიო და უშუალოდ პრესის გამოსვლებიდან და ასე შემდგომ. ბოლო დროს მოусმინე და გირჩევთ მოусმინოთ. მინდა გითხრათ, რომ საერთოდ მეყვარ ძალიან რეტრო მუსიკა, თუმცა თანამედროვე სარფის არ ვერჩი და აქაც არის ძალიან კარგი კომპოზიციები, უბრალოდ სამწუხაროა, რომ ტელევიზიით აჩვენებდა ყველაზე ცუდს, იქედან რაც კეთდება. სამწუხაროდ. იგივე დავუშვათ უნდაც რეპის ფორმის მუსიკაში, ამის მე მაინც არ მიყვარს, მაგრამ იმდენი საინტერესო კომპოზიციები მოვისმინე. ცალკე ყოველგვარი ტელევიზიის გარეშე და სულ მეკვირდა რა თუ არის ტელევიზიაში. ტელევიზიაში ყველაზე დაბიო რეპი, მინდა გითხრათ. დიდი ხანი ალბათ რო არ მოგატყოთ, ერთი 12 ან 13 წელიწადი არ მომისმენია პინკ ფლოიდი. Dark Side on the Moon, The Wish You Were Here. ეს ორი ვინილის დისკი ყველაზე ძლიერი მაგ სახლში. თვალში მოხვდა და შემთხვევით არაფერი არ ხდება სამყაროში. Да, ро давде, ну, верагицрт. Расяонება განმიც. მე თან შეშობდი, რომ ეს ახლა შეიძლება ცოტა ძველი სტილი იყოს. ძველ აპარატურაზეა ჩაწერილი, ახლა სხვა ხმებია, სხვა ტემბრალური მომენტებია. Раз там вот იგივე гитаристის ნებისმიერი фраза. იგივე დაუშვათ კომპოზიციის წყობა, ხმები, გაშლა, ფსიქოლოგიური ზეგავლენა. აი ესეთი სიამონება მივიღეთ ან ახალგაზრდობას გამახსენდა კარგი პერიოდი, რომ მე მაგათად გერჩევთ, ვისაც დიდი ხანი არ მოგისმენია და ეს ორი ალბომი პინკ ფლოიდის აუცილებლად მოისმენთ. 2014 წელს ხათიშორის კარგი იქნება ეზოთერული მუსიკის მოსმენა. არის სხვაჩვენს არის ჩინური ტაძიცვანის და ციგუნის ცალკე გამოშვებული კასეტები. არის დისკი გამოშვებული, რომელიც უკავშირდება ოშო რაჯნიშის მედიტაციურ მუსიკას. მე მაგალითად გირჩევთ, იმიტომ რომ ჩვენი ხალხი ესედაც ძალიან ეგზალტირებულია, ძალიან ნერვიულია და ემოციურია და ესეთი სახის მუსიკა გადაგეყვანთ სუსხვა სამყაროში, სუსხვა ვიბრაციული მუხტი შემოვა თქვენს ცხოვრებაში, სხვა აურა შეიქმნება, ნერვული სისტემა საოცრად მშვიდდება. აი მომენტალურად დაიწყებთ ქნარებას, მოდუნდებით, რაღაც გადადიხართ სხვა სამყაროში, სხვა სურნელებაში. ნუ, რა გითხრათ, ახლა ფილმების სახელწოდებებში ცოტა მძიმეთ მაქვს საქმე, იმიტომ რომ არ მახსენ, მე შეიძლება გამახსენდეს ადამიანის ოდიაქოს ნიშანი, მაგრამ სახელი ვარ შეიძლება ერთი ახსენ. აქ მაგ ძალიან დიდი პრობლემები. მე მიყვარს როგორი სტილის ფილმები იცით, რომელიც ჩაგაფიქრებს. იყო ესეთი ფილმი თავის დროზე აჩვენეს ჩვენთანაც საქართველოში, შავთეთრია. და ძალიან საინტერესო ესე იგი ფილმი იყო, იმიტომ რომ აკირო კუროსავა იყო ავტორი, იაპონური, რომელსაც ჰქვია შეშლილი ტრამვაი. აი, არც ერთ დიდი ხნის წინ ვნახე თავიდან ეს ფილმი. გრანდიოზული შტაბიშლე მოახდე, მიხედვით, რომ ძალიან მძიმე ფილმია. მძიმეა, იმიტომ რომ საქარის საოცრება არის პიროვნება ფსიქიურად მოშლილი, რომელიც ცხოვრობს ისეთ ადგილას, ისეთ რაიონში, სადაც გაჭირებული ხალხი ცხოვრობს და წარმოსახვით იქ ტრამვაი დგას მის. იმაში ჯდება ყოველდილით და საღამომდე დადის. ძალიან დამაფიქრა ბევრ საკითხზე, მათ შორის ადამიანთა შორის ურთიერთობას. ძალიან ეხება ეს ფილმი. კარგი იქნება, იცით, იმიტომ რომ ზოგჯერ ესეთი ფილმი ხელს უწყობს იმას, რომ ადამიანმა თავიდან მოახდინოს გარკვეული გონებაში ტრანსფორმაცია და კითხულ გაიაზროს, რომ ის ცუდი სოფლის თომარია. რო სამუდამოდ აქ არ არის მოსული ამ ქვეყნა და სანამ არის, რა უნდა გააკეთოს და რა არ უნდა გააკეთოს, ძალიან ჩაფიქრებს ეს ფილმი. მე მაგალითად გირჩევთ, რომ უყუროთ დილით მზის ამოსვლას და შემდგომ მზის ჩატვას ბუნებაში. ეს სასწაულია, მინდა გითხრათ რა. ამას ვერ აღწერს ვერც ერთი პოეტი, ვერც ერთი მწერალი, რა სიტყვები ამას ვერ გადმოსცემს. ეს არის შეგრძნების ფორმა. მე მაგალითად გირჩევ, თუ გაქვს ასო ჩასვლის პროცესი, იგივე დავუშვათ ზღვას. ნაკლები ილაპარაკეთ. ზღვაზე არის სულ ლაპარაკი, მზე ჩადის, ხალხი ჭორაობს სისულელეებზე. სულ მეკვირს იგივე ბათუმში. ხალხო, სასწაული ხდება თქვენს წინ.
ზე ჩადის თან ზვაში. ესეთი ეფექტია, ხო? საოცარ ენერგია, საოცრად იცვლება ცისფერი. არავინ არ აღურებს. გესმით, ეს ხო რამდენიმე წუთის ამბავია. აი მთლიანად მოდით გამთლიანდით მზესთან. გამთლიანდით მთელ სამყაროსთან. თქვენ ხო სამყაროს ნაწილი ხართ, ჩვენ ვართ მიკროკოსმოსი და მაკროკოსმოსი. Сад гаекцеват ის საუბრები, სად гаекцеват თქვენი სახლი. Აი მე ურჩევ ყველას, აი ამ სილამაზეს უყურეთ. Მე გიჩვენებთ, წაიკითხოთ ოშო რაჯნიშის დოგმის მარცვალი. Იმიტომ რომ ჩვენ ყველანი ვამბობთ ქრისტიანები ვართ, მაგრამ მე ვერ ხედავ. ჯვარი მეკეთია, რომელიც გახდა ბიჟუტერიის საგანი. როცა ვეკითხები, რა სიმბოლოა ჯვარი, ქრისტე გააკრესა მეთხოს. Და ქრისტემდე რა უნდა ჯვარს ხუთი საუკუნით ადრე. გასაკეთებდა, და რატო იყო ცნობილი. ზოგი აქ რაღაც სხვა არის ჩადებული, ხო? Თქვენ გინდათ კარგად გაუგოთ ქრისტიანობას, წაიკითხეთ ოშოს. Сторет доквис марцвале, сада ძალიან საინტერესო არის და ოშო იყო დიდი სულიერი ოსტატი. ოშო ძალიან დამეხმარა მე შემარტების შეგზნებაში ქრისტიანობასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ იესოს ყოფნა აღმოსავლეთში დიდი ხანია უკვე დამკვიდრებულია, 15-დან 30 წლამდე, მან მოიარა ტიბეტი, ჩინეთი, მოიარა ინდოეთი, ძალიან კარგად იცნობენ, ვინც ინდოეთში ნამყოფი იცის, რა დიდ პატივს ცემენ ისინი იესოს, არა იმიტომ რომ ქრისტიანობის გადაგებელი არა, არამედ ის იქ ცხოვრობდა წლების განმავლობაში და ძალიან კარგად იციან ვინ იყო, რა იყო და ვისი მოსწავლეც იყო, ესეც კი იციან. ამიტომ იყო რომ იუდეველებმა ვერ გაუგეს მის გადაგებას, ეს კვაბსოთ ახალი სკოლა. Да, тоца чахედა ჩინურ ტრადიციონის ვარჯიშებს, აღმოაჩენთ რომ ერთ-ერთი ყველაზე რთული ვარჯიში ცეტრა სახელწოდების არის. ეს ხო იესუნდე და ახლობით 3-4 საუკუნით ადრე. მის სახელწოდება იყო გიყვარდეს მტერი შენი. აი საიდან მოიტანა ბევრი პოსტულატი იესომ. შესაბამისად, რაც უფრო მეტად თქვენ გაერკვევით აღმოსავლურ აი ამ პრინციპებში, ეს არ ნიშნავს იმას, რომ თქვენ აღარ იქნებით ქრისტიანი. ვერიქით თქვენ ქრისტიანობაში ნამდვილად გაიგეთ ბევრ ამის. კიდად გაიგოთ, წაიგეთ. აქ ჩამოსულ ტურის სადურჩევ წასვლას. Ну, ადგილები საქართველოში ბევრია, რასაკვირველია, პირველ რიგში მთიანი ზონა. Ანუ ხევსურეთი, სვანეთი, თულეთი, აი ეს ადგილები მაინც საოცარია, იმიტომ რომ აქ არა მარტო სურნელი ენერგეტიკაა ეროვნული. მეტორო ტურის საინტერესებს ეროვნული ვაჟებშავილაზე გავლა და რვასართულიანი კორპუსების ყურება მას არ აინტერესებს თავისთავად, ხო? Ну, ბათუმში შეიძლება ჩავიდეს და ну, თქვას არაუშავს პიაცა, ну, ეს მაგონებს იტალიას, ეს მაგონებს ჰოლანდიას, კი ბატონო, მაგრამ მაგონებს იმას, რაც მე ვიცი. აი, ხევსურეთი არის არაგონებს, ის არის ახალი, არაჩეულებრივი, ეგზოტიკური და არის საოცრები. Ვის პერფორმანსზე ან კონცერტზე გადაიხდით ერთი თვის ჰონორარს? ძალიან ბევრი იქნება ესეთი მუსიკოსი, მაგალითად ამ მუსიკა ძალიან მეყვარს, ნუ ახლა ძალიან ბევრი ჩამოყვა შეიძლება ჯორჯ პერსონიდან დაწყებული და რა ვიცი, აბა პავაროტი დამთავრებული ალბათ. Ძალიან ბევრი, მაგრამ რატომღაც ამ ბოლო ხანს რაღაც ისე ნოსტალგიური მომენტები გაჩნდა და იმ დროსაც ვიფიქრე, რომ აი ახლა აკრო ჩამოსულიყო და ცოცხლები ყოფილიყვნენ ბიტლზი. აი შეიძლება ეს გამოკეთდეს. საერთოდ ერთვის ჰონორას ალბათ არავის არ გადაიხდი ბიტლზის გამო, შეიძლება ეს დავთვალო. რომელი ერთი ჩამოკეთვალა ჩემოკარგებო? ძალიან ბევრია ესეთი ქალაქები, მათ შორის ეგზოტიკური. მე მაგალითად მიმაჩნია, რომ მაჩუ პიქჩუ თუ მოხვდებით, როდისმე ამას იგრძნობთ, იმიტომ რომ იქ არის ის შეგრძნება, როდესაც თქვენ გაქვთ გეუფლება და აი ჩინური ძაძენის მდგომარეობა, რას ნიშნავს? თქვენ აქ ხართ, მაგრამ თქვენ აქ არ ხართ. აი შეგრძნება სასწაული, ესე იგი ისეთი ენერგეტიკაა დატრიალებული, რომ ადამიანი აი დაფრინავს და რო იცის ამ დროს არ დაფრინავს, მაგრამ დაფრინავს. აი მდგომარეობა არის სასწაული და ამის გამოცდა ალბათ იქნებოდა ძალიან მნიშვნელოვანი. ვერთობი ძირითადად სახლში, ჩემს ციგნებთან, მუსიკასთან. Да, მიკვირს, როცა ადამიანები ამბობენ, რომ სახში ვერ ჩერდები. ესე იგი, რაღაც პრობლემები აქვს, მე ესე მგონია. და რა ყოველს კარგად ვერთობი, ჩემს აგვიტარ სახში, სადაც მაგ უამრავი რამ, წასაკითხი, მოსასმენი. ძალიან საინტერესოდ გარგზნოს, სხვა შეიძლება ვარჯიშებს ვატარებ, ხან იოგა სისტემაში, ხან ჩინურ ტაიძის სისტემაში, უამრავი შეგრძნებები მოდი, საოცარი პრაქტიკებია ძალიან და ძალიან მომწონს.
Well, as a cargo to Gertobis, just a tax, roots a max actual bagartobis. 2 hours actual about Auschwatrom, Zogger, Davisman, or Gavisir, not Santa's Wadgilevshi, Ratuara. Well, I tied the Doplis Carlos Ryanshi, Nagumachinetro, Maritan, Santa's Ucanioni. Romosh Zalan Sutadaman Chadis, now a car is Tamaris Ciches, Adas Dilis Otsadze, Ismis Hmebi, Cartel Tabzolis, as Parsweleptum. მე-16-მე, მე-17-მე საუკუნის ბრძოლები სასწაულები ხდება. იქ თუ წაიღებთ ღვინოს, იქეიფებთ. დილით სადღაც 4-დან 5-მდე, დაახლოებით 9:30 საათი. თქვენ გესმით, ცხენის ჭიხვინი, ცხენების ჭიხვინი, ბრძოლა, ყვირილი და ასე შემდგომ. Რეკომენდაციას მე ყოველთვის ვაძლევ პრინციპში ალბათ ერთს, ყველას. Და მე ყოველთვის თხო ყველას რომ ჩაიხედო საკუთარ თავში, ყველა გაორების საკუთარ თავს. Sahibes guns, utterly cimetaris, draw a chevy and energy salibus for Biscan. Automatic contact, every contact, every contact, every laparake, laparake, trospis, gun and rosicable energies. Damn, it's as dope. I'm to machine at Sautar Tautan Marto Darchin. As utterly took a lot some of Hutstebian, STD problema. I synergy agararium, then you contacted over Sudatarian, it's about neurosis, she should be. Rato, Chem Gargibo. No gation yet. Upalit, Quenchia. ჩაიხედეთ საკუთარ თავში, თქვენი სხეული ტაძარია. Აქ არის უფალი და მისი სიყვარული ჩადებული თქვენი სიცოცხლის ფორმით. Შეგრძანით ეს ვიბრაცია ღვთისა თქვენში, დაელაბარაგეთ მას, კონტაქტი დაამყარეთ. Არც აღარ შეგეშინებათ. Გარე კონტაქტი არც არ გაიქცევა, ჯერ საკუთარ თავთან დაამყარეთ ადამიანი, უმრავლეს შემთხვევაში ისე მიდის სამქვეყნიდან. Საკუთარ თავთან კონტაქტი ვერ დაამყარები. Ანუ განვითარდით სულიერად, მატერია არც არ გაიქცევათ ის აქ არის. Geomateria გამდიდრდება თუ თქვენ სულიერად მდიდრდებით. Ჩავიხედოთ საკუთარ თავში, ვიპოვოთ უფალი ჩვენში და გავხდეთ ბედნიერები. Artareatv-ს შემოკარგებო ერთ სეროზული შეცდომა მოვიდა. Ჯერ დაფუძდა და მერე ერთი წლის მერე მომაკითხა მე. Ამიტომ მე მინდა გითხრათ და გისურვოთ პირველ რიგში წარმატებები, წინსვლა გაქვთ თქვენ ამის შესაძლებლობები, გაქვთ, მაგრამ თქვენ ისე დროს დაფუძდით, როდესაც წარმატება, წარმატულობის შანსი კოსმოსიდან მოდის თანაბრად 50-50. Ამიტომ გექნება წარმატებები, ოღონდ აუცილებლად სირთულეების, ბარიერების გადალახვით, მათ შორის მატერიალურადაც. Მე არ გეტყვით, რომ თქვენ გექნებათ დიდი ფული, არ გექნებათ, მაგრამ ასე ვერ ვიტყვი, რომ უფულოდ იქნებით, არა, 50-50-ზე. Ანუ აქ თქვენთვის თქვენ ძალიან მნიშვნელოვანია რომ თქვენ ზუმიერება იპოვოთ ისე თქვენს მოქმედებებში, ხო? Ძალიან მნიშვნელოვანია ისო თქვენთვის რა ერთი მნიშვნელოვანი მომენტი რომ თქვენ კონდეთ თანაბრად უცხოეთთან და საქართველოსთან ურთიერთობა, იმიტომ რომ უცხოეთიდანაც გაქვთ გარკვეული დივიდენდების მიღების შესაძლებლობა, სამშობლოშიც არის. Ანუ სამხარეს ნუ გაუხვევთ, ორივე გამოიყენეთ ეს რესურსი მაქსიმალურად. თქვენ დაიბადეთ ვერძის ზოდიაქოს ნიშნის ზონაში. Ვერძი ძალიან დიდ პასუხისგებლობას გაკისრებს, ჩემო კარგებო, ვერძი პირველი ნიშანია ზოდიაქოში, ლიდერია. Ანუ ესე იგი, თქვენ უკვე პრეტენზია გამოთქვით ამ თარიღით, რომ თქვენ უნდა იყოთ ლიდერები და სათანადო დონეზე თუ ვერ იქნებით, მით უმეტეს თქვენ დაიბადეთ დრაკონის წელიწადში. Დრაკონი აღმოსავლური კალენდრის ლიდერია. Ანუ თქვენ ესე იგი პრეტენზია გამოთქვით, რომ თქვენ ორმაგად ლიდერები უნდა იყოთ. შესაბამისად, იცით რა არის ამისთვის საჭირო. Უმაღლესი დონის პროფესიონალიზმი, შეუპოვრობა, ნებისკოფა, მით უმეტეს გაქვთ ბარიერები, მათ ეს გადავახოთ. 2013 თქვენთვის გაცილებით უფრო რთული იყო, ვიდრე 2014. 2014 უფრო სასიკეთო შესაძლებლობებით არის სავსე და ამიტომ მეცადეთ რომ 2014 უფრო აქტიურად გავლოთ. Ანუ მეტი კონტაქტები, მეტი შეხვედრები, მეტი საინტერესო დაუშვათ პროექტები და ასე შემდგომ მიაქტიურეთ. 2014 ეს არის აქტიური მოქმედების წელიწადი. Რაც მეტად გააკეთებთ ამას მით უკეთეს, იმიტომ რომ შანსები მეორებ წარმატებისა 2014-ში გაცილებით მაღალია. ამიტომ გისურვებთ წარმატებებს, წინსვლას, ყოველივე კარს და მოგეწოდებინოთ ისეთი ინფორმაცია, რომელიც ადამიანს ჩააფიქრებს და მაშინა განაჩენს.